ხდებამ და განძიზურებ ცხოვრებაზე დაგუცილებამ. მე თვითონ დაგიცით. პირველ რიგში რა თქმა უნდა მეც ვეცდებ საყოველთაო განწყობას, მწუხარების განწყობას, რაც არის დღეს ჩვენ ქვეყანაში. მეთმა მოიხსენიოს ამ ჩვენი დაღუპული ჯარისკაცის სულები, მეთმა დაამკვიდროს ისინი სასუფეველში. ბუნებრივია, რომ როდესაც ასეთი რამ ხდება, პირველ რიგში რაც უნდა გააკეთო ქრისტიანებმა, რასაც უნდა აკეთებ ესერი, ეს არის ლოცვა, ლოცვა გარდაცვლილებისათვის. თქვენ ჩამოთვალეს სახელები ამ შვიდი ახალგაზრდისა, მაგრამ ამის გარდა კიდევ არის ის სამი დაღუპული, რომელიც რამოდენიმე დღით ადრე გარდაიცვალა. მათ სახელებია ზვიადი, ვლადიმერი და დავითი. ვით სახელს ვერ დაიმახსოვრებს ზოგადადაც რომ მოიხსენიოს ავღანეთში დაღუპული ქართველი ჯარისკაცები, იმიტომ რომ სხვებიც არიან დაღუპული, მე რამდენადაც მახსოვს. ესეც არ იქნება ურიგო. ამის გარდა აუცილებელია, რომ ყველა ვიღოცოთ ძალიანად ჩვენი ჯარისათვის. შემთხვევითი არ არის, რომ კოლექსი ჩართულია ლოცვები მხედრობისათვის. მხედრობა, ესე იგი, ჯარს ნიშნავს. და ეს ჩართვა კვერექსში, ანუ იმას რომ ლოცვის ის სახე, რომელსაც წარმოთქავს დიაკვანი ან მღვდელი მსახურების წირვალოცვის დროს, ძალიან მნიშვნელოვანია. ამით ეკლესია აჩვენებს, ადასტურებს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის მხედრობა, ესე იგი ჯარი, რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის და რომ ის ლოცულობს მათთვის. ანუ ლოცვა ჯარისკაცებისთვის, ჯარისათვის არის პირდაპირი მოვალეობა სასულიერო პირებისა, პირდაპირი მოვალეობა რაღაც მომ საერო პირებისა, ქრისტიანებისა, მოწმუნებრეებისა, მაგრამ პირველ რიგში სასულიერო პირებისა და რაღაც თქმა უნდა სასულიერო პირები ამას აკეთებენ. ეს აუცილებლად გასაკეთებელია და ეს არის აუცილებელი მოვალეობა ყველა ადამიანისა. ამიტომ როცა რაღაცა საფრთხე არის ხოლმე, იქნება ეს ომში თუ სხვა გამშვიდობიან პერიოდში, შეიძლება რაღაცა საფრთხე იყოს, შეიძლება ამ საფრთხის აღკვეთი რაღაცა საშუალებები ჩვენ ხელთ არ იყოს. მე ვამბობ თქვათ მოსახლეობის უმრავლესობას, თქვათ ეკლესიის წევრებს, სასულიერო პირების ხელში არ იყოს, მაგრამ მათ ხელში არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ეს არის ლოცვა. ანუ შეიძლება ასე იფიქროს ზოგმა, რომ აი შორია იქ ავღანეთი, იქ როგორ შეიძლება ადამიანს დაეხმარო აქედან. შეიძლება ძალიან ქმედითად დაეხმარო შენი ლოცვით. იმიტომ რომ ლოცვა ისეთ საფარველს ქმნის ხოლმე ადამიანებისთვის, რომ შემდეგ უკვე ვერაფერი ვეღარ ეკარებათ მას. და ამის მრავალი მაგალითი არსებობს. იგი ომის დროს როგორ სასწაულებრივად გადარჩენილან ადამიანებ, ძოლიძოს როგორ სასწაულებრივად გადარჩენილან. აი მე ხა ერთი შემთხვევა გამახსენდა ძველი პატერიკიდან, სადაც აღწერილია ერთი შემთხვევა, როდესაც ომში ბრძოლის ველზე ერთ-ერთი ჯარისკაცი ჩავარდა ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ანუ მან, ესე იგი, აი ამ ბრძოლის დროს, ესე იგი, ისინი უკანიხებდნენ და ამ დროს იგი აღმოჩნდა აშკარა სიკვდილის საფრთხის წინაშე, რომ ერთ-ერთი მტრის ჯარისკაცი შეიარაღებული, მას უკვე აღარ ჰქონდა იარაღი და უნდა მოეკლა მას და ვერაფერი ვერ შეულოდა და უფალ შესთხოვა დახმარება და უცბად რომ მოიხედა, ის ჯარისკაცი აღარ იყო იქ, ნუ გაქრა, სასწავიდა როგორ წავიდა, ეს ხო ამბავი, ახლა უფლისთვის ცნობილი საშუალებით რაკეცდა ეს. მაგრამ იმდენად დიდი იყო მადლიერების, იმდენად დიდი იყო, ესე ვთქვათ, ამ სასწაულის დაფასების სრული ამ ჯარისკაცის მხრიდან, რომ შემდეგ იგი ბერად წავიდა. და ხა ასეთი შემთხვევები ბევრი გახლართ. იგივე ცნობილი ერთი შემთხვევა, რაც მოხდა, როდესაც ესე იგი მტრის ჯარი იყოს, რაზმი იყოს შემოჭრილი და სამთავისის გუმბათიდან გამოსულმა ნათელმა გაანადგურა ეს რაზმი და შემდეგ ცოცხლად გადარჩენილი ლეკები მოექცნენ და ქრისტე იწამეს. ასე ახალ იმის დროს, დიდგორის ომის დროს, დავით აღმაშენებელი მიმართავს ჯარისკაცებს, როგორი სიტყვა ეს, ალბათ ყველა სამხედრო უნდა იცოდეს ეს სიტყვა.
ეხა მე უმარნო ქრისტესო არა მაგრამ ბევრმა არ იცის ის საოცარი სასწაული რაც მაშინ მოხდა როდესაც წმინდა გიორგი გამოეცხადა ყველას და თანაიბრძოდა ქართველ ჯართან ერთად სამ საათში სამ საათთან ხევაში დამთავრდა ეს ბრძოლა ასეთი გამოცხადებები ომის დროს ყოფილა იგივე ბულგარელებს აქვთ ესეთი შემთხვევები როდესაც ასევე წმინდა გიორგი დაეხმარათ მათ ასეთივე შემთხვევები არის აღწერილი სერბეთში ასეთივე შემთხვევა მოხდა იგივე კუნძულ კერკილაზე 1612 წელს როდესაც წმინდა სპირიდონი დაეხმარა ბერძნებს თურქების წინააღმდეგ ბრძოლაში ანუ უფლის შეწევნა ყველგან არის და ყველგან შეუძლია შეეციოს ადამიანს სადაც არ უნდა იყოს. იგი რა თქმა უნდა განსაკუთრებულად ეხმარება თვითონ საეკლესიო ლოცვა. მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი ძალა აქვს მშობლის დალოცვა, მშობლის ლოცვა, აი დედის ლოცვა. მაგრამ მახსენდება ერთი ასეთი შემთხვევა, როდესაც ერთი მეზოაურის დედა იყო ძალიან მორწმუნე. საოცარი წმენის ქოლი ქალბატონი იყო. და ყოველთვის ლოცულობდა თავის შვილისთვის, რომელსაც ზღვაში გასვლა უწევდა ხოლმე. და ერთხელ დედის გულმა იგრძნო, რომ რაღაცა განსაცდელია მისი შვილისთვის და უცბად დაიჩოქა და დაიწყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დაუჯდომის კითხვა. და ჩაიკითხა და მერე რაღაც გულს მოეშვა. როცა გავიდა ხანი, ეს შვილი დაბრუნდა ზღვიდან და ასეთი რამ მოყვა, რომ ჩვენი გემი ჩაიძირა. მე გადარჩი იმითო რაღაც ნაფოც ჩავეჭიდე რაც გემიდან გადარჩა და კი გადარჩენილი ვიყავი მაგრამ სიკვდილი მელოდა იმიტომ რომ ოდემდე ვიქნებოდი ესე რა თქმა უნდა ისიც ლოცულობდა და ამ დროს გამოჩნდა გემი რომელმაც მე ამიყვანა მე გემის ეკიპაჟის წევრებმა მოყვეს ესეთი ამბავი, რომ ჩვენს კაპიტანს თავის კაიუტაში იყო უცბად ჩაესმა ხმა, რომ შეცვალე გემის კურსი და წადი ამა და ამ მიმართულებით. თავიდან კაპიტანს ეგონა, რომ ვიღაც მეზღვაურმა იხუმრა ცუდად და მთელი ეკიპაჟი გამოიძახა გემბანზე, ყველა გამოწვევით დაკითხა, კაცრად ესაუბრა, ნუ ყველამ უთხრა, რომ არავინ არ ყოფილა კაიუტაში და არავის არაფერი არ უთხოს. და მაშინ კაპიტანმა გადაწყვიტა, რომ მასაც შეეცვალა კურსი და წასულიყო მემართულებით. და ასე იპოვა ეს ბიჭი. როდესაც დაზუსტა საათი დედასთან საუბარში, აღმოჩნდა, რომ სწორედ ეს ის მომენტი იყო, როდესაც დედის გულმა იგრძნო განსაცდელი და წაიკითხა დაუჯდომელი და ამით გადაარჩინა თავისი შვილი. მეორე შემთხვევა იყო კიდე ეს საოცარი უფლის რაღაც საოცარი მფარველობისა. ერთ-ერთ სამხედრო ნაწილში უთხრა ჯარისკაც, რომ დედამ ჩამოგაკითხაო შენ. დედა მოვიდა შენ სანახაროდ და გამოვიდა მართლაც დედა დაქვთა და მისცეს საშუალება, რომ გასულიყვნენ ნაწილი. და როგორც აძლევენ ხოლმე ხანმოკლე, ასე თქვა ჩვეულება, სამოდენიმე ჩვეულება არ ქვიანაც. პაემი ხო, 2-3 საათით მისცეს საშუალება, რომ გასულიყო ნაწილიდან და დედასთან ერთად ყოფილიყო და ესაუბრა. როდესაც უკან შემობრუნდა ეს ჯარისკაცი აღმოაჩინა, რომ ნაწილი განადგურებულია. ისი ყველანი დაეღუპნენ. როცა დაბრუნდა სახლში, დედას უთხრა, შენ აი უკვე დაშორებული იყო დედასთან, ანუ დედა მას ეგონა, რომ დედა მარიცის ახლა ეს ამბავი. როდესაც სახლში დაბრუნდა, უთხრა, რომ აი შენ არ ციციო მაშინ, როგორ გადამარჩინეო? ო ჩამოხვედიო, ჩვენ ვისაუბრეთო. მაშინ მოხდა სწორედ ჩვენ ნაწილზე თავდასხმა და ყველანი დაიღუპნენ და დედა გაოცდა, მე ვარსად არ ჩამოსულვარ. ანუ უფლის ანგელოზი დედის სახით გამოეცხა და მას გამოიყვანა ეს ადამიანი და გადაარჩინა. რითი იყო ეს გამოჩეული, რატომ გამოეჩია ეს ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წმევა და ლოცვა, რომ რა თქმა უნდა ამაზე მოქმედებს და ამაზეა დამოკიდებული ყველაფერი, ეს სრულიად უეჭველია. რატომ მომაქვს ეს მაგალითად? მე ჩვენ ყველანი გძნობთ ახლა იმ მშობლების და განსაკუთრებით დედების მდგომარეობას, რომელთა შვილებიც არიან ეს სამხედრო კონფლიქტების ადგილებში, ანუ კონკრეტულად ავღანეთში. მათ დარც გძნობთ, ვიცით როგორ ღელავენ ისინი, მაგრამ მინდათ აი მოგძალებით მათ ურჩიოთ, რომ აი პირველ რიგში ილოცონ ამ ღელვარება, ჯობია ლოცვა, იმიტომ რომ დედის ლოცვას მათ შეუძლია ისეთი საფარველი გადააფაროს,
მათ, რომ ვერანაირ ზიანს ვერ მიაყენებს ვერავი. ესე ყოფილა ბევრი შემთხვევები, ახლა გამახსენდა სწორედ ერთი შემთხვევა. ესეთი ძალიან ძლიერი დიდი მადლის მქონე ტაძარი არის საქართველოში, ეს არის მრავალძლის ტაძარი. და აი მეორე მსოფლიო ომის დროს ახლა დედამ გაუშვა ორი შვილი ჯარში. ომში ომი იყო სასტიკი, ახლა ეს გახსენებათ, რომ ორი დიდი იმპერია ერთმანეთს ებრძოდა, რუსეთი და გერმანია, და ბუნებრივია აი ამ ბრძოლაში ძალიან ბევრი ადამიანი იღუპებოდა და დაიღუპა კიდევაც ბევრი ქართველი. ახლა დედის გულმაც იგრძნო ბუნებრივია, რომ მისი შვილები საფრთხეში არიან, ახლა ამას დიდი ფიქრი არ ჭირდებოდა. და აი ფეხში შველა ავიდა მრავალძლის ტაძრამდე. საკმაოდ ეს მთამთა ადიხარ, საკმაოდ ესეთი ციცაბო გზარი, 1850-მდე არის ეს ტაძარი. რა თქმა უნდა ლოცვით, რა თქმა უნდა ვედრებით, თხოვნით შეევედრა მრავალძლის წმინდა გიორგისო, დაეცვა მისი შვილები და ერთი განაკაცრის გარეშე დაბრუნდნენ. იყო სხვა შემთხვევაც, ყვებოდა ერთი ადამიანი, რომ ესე მიდიოდნენ ომში, ესე საქართველოში მოხდა ესეც და როდესაც ტაძარს გაუსწორდნენ, ესე იგი რამოდენიმე ადამიანი სოფლიდან მიდის, საუბრად წარმოიდგინეთ სიტუაცია, და ერთი რომელიც მოწმუნე იყო შემობრუნდა, დაიჩოქა ამ ტაძრის მიმართულებით, გადაიწერა პირჯვარი და თხოვა უფალს, რომ მშვიდობიანად დაბრუნებულიყო. სამწუხაროდ რამოდენიმე მათგან ესე ძმები იყვნენ თურმე, რომლებსაც არ ჰქონდათ წმენა და მათ დასცინეს ამას, დასცინეს, თვითონ ხვარ გააკეთეს ამასაც დასცინეს და ისე მოხდა, რომ ისინი არც ერთი არ დაბრუნდნენ და ეს მართლაც აი ერთი განაკაცის გარეშე დაბრუნდა. აი ეს რა მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ლოცვა, ძალიან დიდი მფარველობის მქონე არის. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ეკლესია ყოველთვის დიდ ყურადღებას აქცევდა ჯარს საქართველოშიც, ჯარს ლოცავდა, ჯარს აძლიერებდა, მოძღვრებს ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდათ მეომრებთან, ბრძოლის წინ აზიარებდნენ ხოლმე მათ, ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, მასობრივად ხდებოდა ზიარება ჯარისკაცების და ზოგიერთებისთვის ეს იყო ბოლო ზიარება და ზოგიერთს კი ზიარება გადაარჩენდა ხოლმე. ის კი არა სასრულო პირები ბრძოლებშიც იმყოფება, არაბდის ბრძოლაზე ვიცით, ჩვენ ბრძოლაში ვიცით, ჩვენ რომ სასრულო პირები დაღუპულები არიან სხვა ბრძოლებშიც, იგივე თქვენ თორნიკე ყოფილი ახსენეთ, მამა იოანე, ხო, წმინდა იოანე ათონელი, და ის ხედავთავარი იყო და დატოვა ეს ყველაფერი, წავიდა მონასტერში, მაგრამ საჭიროებამ რომ მოიტანა, ნუ გამონაკლისი იყო ეს, რა თქმა უნდა, ეს არ არის წესი, ეს იყო გამონაკლისი, ოდესაც მას მოუწია ისევ აბჯრის ასხმა და ისევ ესე ვთქვათ მეთაურობა ჯარისა, რათა რატო, რის გულისთვის, იმიტომ კი არა რომ რაღაცნაირად მას არ ესმოდა ეს, ძალიანაც უმძიმდა ამ კურთხევის შესრულება, რომელიც მას მოძღვარმა მისცა, მაგრამ ესე იგი უფრო მეტი ხალხი რო არ დაიღუპოს, აი იცოდეს თუ დაიღუპება ის ხალხი და თუ უამრავი რამე გაფუჭდებაო, იცოდეს შენ მოგეკითხებაო ეს, ანუ ომი და ბრძოლა ეს კი არ არის რაღაცა სურვილი და სიხარული ქრისტიანებისთვის, ეს არის რაღაცა იძულება, ეს არის გარკვეულ წილად ის, რომ ადამიანი, ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ ამ ქვეყნაც ხანდახან მშვიდობის დამყარებასაც რაღაცა ძალის გამოყენება ჭირდება, ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ვთქვათ მტერი ესხმის ქვეყანას თავს, რა თქმა უნდა საჭიროა მისი დაცვა. ამიტომ არის, რომ ეს საეკლესიო კანონებშიც ასახულია, აი მაგალითად წმინდა ბასილი დიდის კანონები, რომელიც შესულია ჟულის კანონში, ამ კანონებში არის მეცამეტე მუხლი, სადაც წერია პირდაპირ, რომ ჩვენს მამებსო, თანახეთ ბასილი დიდი როგორ ამბობს, თავისთავის კი არ ამბობს, ჩვენს მამებსო, ანუ ეკლესიის მამებს გულისხმობს, ომშიო კაცის კვლევობათ არ ჰქონდა შერაცხილიო, ანუ ეს არ იყო კვლევობა და ასე არ უნდა განხირულიყო, მაგრამ რადგანაც სისხლიმაიც იღვრებოდა და ბუნებრივია ეს იყო, რაც გარკვეული ეპიდემია, ანუ საეკლესიო საჯელი ასეთ ადამიანსაც ედებოდა, იმიტომ რომ უნებლიეთ ის ითვლებოდა, რასაც უნებლიე ცოდვაში არის ადამიანი, არა ის რომ ეხა მას უნდა კაცის მოკვლა და ამაში ხელს უწყობს ეკლესია, ხანდახან ვერ იგებენ ხოლმე ამას, არამედ როდესაც ეს გამოუვალი მდგომარეობა და სხვა გზა არ არის, გარკვეულწილად ეს რა თქმა უნდა
ამ კომპრომისზე, ესე იგი, მიდიან ადამიანები და ხოგეუნებით საეკლესიო კანონებშიც ეს ასახულება ხართ. ახსენეთ აი სასულიერო პირები და ასე შემდეგ, ასე უნდა აღინიშნოს, რომ ძალიან წინ გადადგმულა ბიჭია, რომ ეკლესიის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, რომ აი ჩვენ ჯარისკაცებს, რომლებიც მისიით არიან, ყოველთვის ახლო კაპელანი ეგრეთ წოდებული სამხედრო მღვდელი და ესე დიდი შეცევნაა მათთვის ალბათ, ხო, იქ თანდგომა, ლოცვა დავშოთ და თანდგომა. აი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წამოწიეთ ახლა თქვენ. ჟემაიც იმას დავამთავრებთ. ჯულის კანონი, ჯულის კანონი ჩვეულებრივი მკვლელობისას ძალიან მძიმე ეპიდემიას აწესებს ადამიანს, მრავალი წლის უზიარებლობა, ესე ძალიან ბევრი წლის, ესე იგი. და რა თქვათ ეს სამი წელი რაც ვთქვით. რაც შეეხება მეორე საკითხს, მასაც ძალიან მნიშვნელოვანი, აი სულ ცოტა ხნის წინ ჩვენ სტუდიაში სტუმრად იყო მამა დავით ლონდარიძე. როდესაც ეს პირველი სამივე ბიჭი გარდაიცვალა. და იმ მამა დავით ლონდავიძე ახთა ქართულ სამხედრო ნაწილს ერახში, ოდესაც იქ ჩავიდა პირველად ჩვენი კონტინგენტი. თვითონ მამა დავითი ყოფილი ოფიცერი, აი იგი მაიორი იყო. არ ვიცი იმ დღეს აღნიშნა თუ არა, მაგრამ საერთოდ ძალიან თავდაბარი კაცია, მოგზალებული, ბევრ რამეს თავისაზე ალაპარაკოს. და მასა გულიანად და გულმოდგინედ, შემდეგ აკუთხეს იგი მგზლად, მასა გულმოდგინედ და თავდადებით ემსახურა მაშინ იმ ქართულ ნაწილს, რომელიც ერახში იყო. იქ მაშინ იმ ჯარისკაცებიდან ნაწილმა ზოგიერთმა მედავითნეობა ისწავლა, ზოგიერთმა სტიქაროსნობა, მე მგონი გალობდნენ კიდე და ჩვეულებრივად წირვებს ატარებდნენ იქ. და ესე იგი ეზიარებოდნენ ჯარისკაცები, აღსარებას ამბობდნენ, ლოცულობდნენ. ეს გააძლიერებდა მამა დავითი მათ. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო და სხვათა შორის მაშინ არცეთი აი მათა ერთი დაჭრილიც არა ყოლია ჩვენ. იმიტომ რომ ერთია რომ თვითონ როცა მგდელი იქ ახლოს არის და ის ლოცულობს, ის უკვე მფარველობს იქ მთავრობას. ეს ერთი ფაქტორია. მეორე, როდესაც სასულიერო პირთან ახლოს არის ჯარისკაცი და ნებისმიერი ადამიანი, ბუნებრივია ის წმენაშიც გამტკიცებულია, სად ეხლა ის რომ 10 თვის მანძილზე შენ ყველს ვერ ნახავ და შენი პირადი მოწვევით ახალ მარტო და შენი ასე თქვა სულიერი ძალების იმედად ახარ და სად ისო და შენ გვერდით მოძღვარი არის და ის ყოველწლში გაძლიერებს, ხო? ეს ჯარისკაცების გაძლიერებულები იყვნენ სულიერად და ამგვარად აი ამას შექმნა ის ფარველობა, რომელმაც ეს ბიჭები გადაარჩინა და ყოველთვის უნდა იყოს ამ საშუალება. მე არ ვიცი ზუსტად რამდენად აი მთელი ამ წლების მანძილზე ყოველ მე რაღაცა მახსოვს, რომ რაღაცა მომენტში აღარ იყო საშუალება ამის. აღარ იყო საშუალება, მე ვქნა ეკლესია მზად იყო, თვითონ ამა დავითით მზად იყო სასასვლელად, მაგრამ რაღაცნაირად არ მოხერხდა. და ყველანაირფერი უნდა გაკეთდეს, რომ ყოველთვის იყვნენ სასულიერო პირები ჯარის სიახლოვეს, როგორც მშვიდობიანობის დროს, ისე ომის დროს. აი 2008 წლის ომის დროსაც იყვნენ ჯარისკაცების გვერდით მოძღვრები და ეხმარებოდნენ და საერთოდ მანამდედაც მოამზადეს ეს ჯარისკაცები იმისთვის, რომ თავი გაეწირათ. აი ესეთი კარგი ფილმი გაკეთდა, ერთ-ერთ მარხმა გააკეთა კაპელანები და იქ მახსოვს ერთ-ერთი მოძღვარი, თუ არ ვცდები, სენაკის ბაზის მოძღვარი იყო, ამბობდა რომ აი იმ დღეებში როგორ საოცარ სიმძიმე იყო ჩემთვის, ყოველ დღე ვკარგავდი მე ჩემს სულიერ შვილებს. ანუ ამ ჯარისკაცებს სულიერი შვილი, ხორციელი შვილივით არის და რა თქმა უნდა მოძღვარს მოწურის ისე ძალიან მძიმე არის ეს დაკარგვა. მაგრამ მაინც ესეთი რამე ვიცოდეთ, რომ ქრისტიანისთვის სიკვდილი არ არსებობს, ქრისტიანისთვის არსებობს გარდაცვალება, ამიტომ რაცა უნდა მძიმე იყოს, მძიმეა გარდაცვალება, მაგრამ გვახსოვდეს ერთი რამ, რომ სული არ კვდება და სული არის უკვდავი. მაინც ჩვენი მთელი ძალისხმევა, ყურადღება უნდა მიმართული იყოს საიქიო ცხოვრებისაკენ და რაცა უნდა მოგცეს, რაცა უნდა ადრე წავიდეს ადამიანი ამ ქვეყნიდან, უნდა ვიცოდეთ, რომ ადრე თუ გვია ყველანი გავთანაბრებით და ყველანი იქ ვიქნებით და მთავარია მაინც სული ცხონება. და ბევრი ჯარისკაცი ჩვენი ისტორიის მანძილზე, ბევრი მხედართმთავარი ცხონდა იმიტომ, რომ თავი გასწირა ქვეყნისთვის, ცხონდა იმიტომ, რომ მედგრად იბრძოლა, ცხონდა იმიტომ, რომ თავისი მეგობარი გადაარჩინა ბრძოლის დროს, შეიძლება თავისი ცოცხლის ფასადაც კი. ასე რომ ეს არის ძალიან
ღირსეული საქმე, იყო ჯარისკაცი, შენი ქვეყნის ჯარისკაცი, ეს არის დიდი პატივი, რომ იყო გეჭიროს იარაღი და იყო შენი ქვეყნის ჯარის შემადგენლობაში და ღმერთმა დალოცოს ჩვენი ჯარი, ღმერთმა დალოცოს თითოეული ჩვენი ჯარისკაცი, ჩვენი სამხედრო, ჩვენი ოფიცერი და ჩვენ კიდევ ერთხელ მაინც მადლობა უთხრათ უფალს, რომ ჩვენ გვერდისა ჩვენი საკუთარი ჯარი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ბოლო 20 წელიწადი, უფრო მეტი, 23 წელიწადი უკვე, ჩვენ ყავს ჩვენი ჯარი, გახსოვთ სულ ცოტა ხნის წინათა ჩვენ არ ყავდა ჩვენი ჯარი და ეს ძალიან მძიმეა ახლა ქვეყნისთვის და ერისთვის. ახლა ჩვენ ჩვენი ჯარი ყავს და ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი ოფიცრები და მეთმა ქნას, რომ ჩვენი ჯარი გაძლიერდეს და ძლიერდება კიდევაც და მეთმა ქნას, რომ ჩვენი ჯარისკაცები ჩამთელად მშვიდობიანად იყვნენ და მოახერხონ სამშობლოს დაცვა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, გვესაუბრებოდა დეკანოზე ზღვა ცხოვრებაზე და